Europa Maximum. მოგესალმებით, ეს თაობა მაქსიმუმია გადაცემა, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ხოდა ჩვენი გადაცემა დაეთმობა სპორტს. სტუმრები კი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში ევროპის ბრინჯაოს მედლის პრიზიორი რომეო ბერიძე და მისი მწვრთნელი მინდია შაინძე არიან. თუმცა გარდა ევროპის ჩემპიონატზე წარმატებებისა, მინდია შაინძეს სხვა სიახლეებიც აქვს. მან სოფელ ზარზმაში გახსნა კულტურულ საგანმანათლებლო და სპორტული ცენტრი, თუმცა წარმატებებსა და ცენტრის შესახებ დეტალურად უკვე თავად ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და გილოცავთ წარმატებებს, რა თქმა უნდა. მოგესალმებით. მინდია, პირველ რიგში რომ გვითხრათ, დავიწყოთ ჩემპიონატის შესახებ, ვიდრე ცენტრზე დავიწყებდით მუშაობას. პირველ რიგში მუშაობას კი არა, საუბარს უფრო სწორად, პირველ რიგში რომ გვითხრა, რა ჩემპიონატი იყო, სად გაიმართა, როდის გაიმართა და გარდა რომეოსი კიდევ ვინ იღებდნენ ჩვენ ქვეყნიდან მონაწილეობას, თუ გაქვს რა თქმა უნდა მათ შესახებ ინფორმაცია. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. პირველ რიგში დიდი პატივი არ უდღეს ჩვენ ქვეყნიდან აქ პირველი ჩამობზანებაზე თქვენთან მობზანება. ზედა პირდაპირ ჩვენთან მოდიხართ. დიახ, პირდაპირ აეროპორტიდან მოდიო თქვენთან და ძალიან სასიხარულო არის, რომ ესეთი კარგი ამბავი გავრცელდება და საზოგადოებაც მოისმენს. რა თქმა უნდა, სასიხარულოა ისიც, რომ ეს შედეგი ფაქტიურად ჩვენს რეგიონში არის პირველი ამ რომეო სასაკის შესაბამისად რა და ევროპის ჩემპიონატი გაიმართა სერბეთში, ბელგრადში და საკმაოდ კარგად გამოვიდა რომეოზე, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ კმაყოფილი ვარ, შეეძლო ჩემპიონობაც, მაგრამ რაღაც პატარა ნიუანსები იყო, რომელსაც აუცილებლად გამოასწორებს შემდეგ ჩემპიონატზე. საქართველოს ნაკრები იღებდა მონაწილეობას, მოიხსენებათ, რომ იმო საქართველოს ნაკრების წევრია, იღებდნენ თავისი გუნდელებიც ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობას, ზოგმა დაიკავა ბრინჯაოს მედლები. სოგი კიდე გამოეთიშავა ასპარეზობას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აქ ყველაფერი დამთავრდა, პირიქით აქ იწყება ყველაფერი, იმიტომ რომ არის შემდეგ მოსამზადებელი პერიოდი, რომელიც ჩატარდება მსოფლიოს ჩემპიონატზე და სადაც კიდე მიეცემა საშუალება, რომ მსოფლიოსთვის გამოავლინონ თავისი მაქსიმუმი რა. თქვენს გეგმებზე აუცილებლად ვისაუბრეთ თმიდია გადაცემის დასასრულს. მწვრთნელმა აღნიშნა, რომ კმაყოფილია შენი გამოსვლით და ეს უკვე კარგია. შენ თვითონ რამდენად კმაყოფილი ხარ რომეო და რა წოლით კატეგორიაში გიწევდა მონაწილეობის მიღება ამ ჩემპიონატზე? მონაწილეობა მიიღო 57 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ძალიან კარგი, კმაყოფილი რამდენად ხარ? შენი კმაყოფილი ძალიან კმაყოფილიც არ ვარ, იმიტომ რომ შემდეგში სოფლიოს ჩემპიონატზე გამოვასწორებ ამას. და კიდევ ერთხელ ავაზღერებ საქართველოს ჰიმნს სხვა ქვეყანებში. ძალიან კარგი, რამდენ ხანს ემზადებოდი ამ ჩემპიონატისთვის? 6 წელი. ძალიან კარგი. რა ეტაპები გაიარეთ იმისათვის, მინდია რომ უკვე ევროპის ჩემპიონატზე მიგეღოთ მონაწილეობა და ადიგნელი სპორტსმენი, შენი სპორტსმენი გასულიყო უკვე ევროპის ჩემპიონატზე? ყოველდღიურად ვიძებდა ინტენსიური ვარჯიშები, რომ მე ჩემთან ყავდა, ჩემთან ცხოვრობს და ფაქტიურად ყოველ დღე დავღალავი შრომის ფასად, მივაღწიეთ ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა მისი მონდომებით, იმიტომ რომ არასოდეს არ ეზარება ვარჯიში, არის ძალიან მონდომებული და აქვს კონკრეტული მიზანი იმისა, თუ რა უნდა მიაღწიოს ამ ცხოვრებაში და მე ვიცი რომ ეს არ არის მისთვის უკვე პატარა შედეგი, მაგრამ მინდა რომ უფრო მეც მიაღწიოს და ამის მიზანი მას აქვს, ამბიციაც აქვს და შესაძლებლობაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობა რომ არ ქონდეს, ბუნებრივია დღესაც არ იქნებოდა ეს შედეგი, რა შედეგიც არის რა და აქედან გამომდინარე მაქვს ძალიან დიდი იმედი რომ ეს მიაღწევს ძალიან დიდ წარმატებას, რა თქმა უნდა, იმ შრომის შედეგად, რაც მან გაიარა და რაც უნდა გაიაროს, იმიტომ რომ დაუღალავად ყოველდღიურად ფაქტიურად ამის ასაკში ფაქტიურად არა აქვს იმის რომ უნდა აღნიშნოთ აუცილებლად ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, რომ 15 წლის ასაკში გახდა ევროპის პრიზიორი და ფაქტიურად მეგობრებთან ერთად თამაშის და რაღაც აი გართობის დრო მას ფაქტიურად არჩება, თითქმის მთელი დღე უწევს მას სკოლიდან, შემდეგ უკვე მთელი დღე ატარებს ვარჯიშზე და საკმაოდ კარგადაც სწავლობს ასევე სკოლაშიც და შედეგით შესაბამისია. შესაბამისი არის და ეს არის იმის დამსახურება, რომ ძალიან შრომის მოყვარე არის და ხა ხოთებას არ ვასხავ რომ ჩემი მოსწავლეა რადგან, მაგრამ ძალიან მიხარია და ყველა სპორტსმენის წარმატება მიხარია, ვინ ჩვენი ქვეყნისთვის რაღაც წარმატებულ ნაბიჯს გადადგავს და ჩვენი ქვეყანა მოიხსენებათ, ეხა უამრავი ქვეყნები იღებდა იქ მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატზე და წარმოჩა როგორც ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა. რამდენი ქვეყანა იყო მთლიანობაში? დაახლოებით 22 ქვეყანა იღებდა ეხა მონაწილეობას რა და საკმაოდ ძლიერი შემადგენლობებით და ჩვენზე უფრო ძალიან დიდი ქვეყნები როგორც რიცხობრივად რა და რავი ფინანსურადაც თუ რა ვიცი.
აი შედეგი არის და ეს ამათვის. რაც შეეხება ვიდრე ევროპის ჩემპიონატზე მოხდებოდა საქართველოს ჩემპიონიც იყო ხო, რომელსაც ჩატარდა განო ეს გზა როგორ გაიარა? საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა კახეთში, გურჯაანის რაიონში. მანამდე ვემზადებოდით ფაქტიურად ყოველდღიურად უწევდა დაუღალავი შრომა მეც და მასაც რა თქმა უნდა და მარტო ეს ჩემი და მისი დამსახურება არ არის, იყვნენ სხვა თანხმარი მწვრთნელებიც, ვინც შეიტანა მის წარმატებაში ძალიან დიდი წვლილი. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადოთ ვაშავაძეს და უამრავ ადამიანს, ვინც გვერდში ედგა. მარტო ეს ჩემი და მისი არ არის, ან დამსახურება ის, რომ გახდა საქართველოს ჩემპიონი. საქართველოში არის ძალიან დიდი კონკურენცია, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ არის ყველა ემზადება ამ ჩემპიონატისთვის, რადგან ამის შემდეგ კომპლექტდება ევროპის ჩემპიონატისთვის ნაკრები და ვინც იქნება უკვე საქართველოს გამარჯვებული, შესაბამისად ის მიდის ევროპის პირველობაზე და აქედან გამომდინარე, თუ საქართველოს ვერ მოიგებ, ვერც მიიღებ მონაწილეობას უკვე საერთაშორისო ტურნირებში, თუ ევროპის, თუ მსოფლიოს პირველობაზე. რა და ეს იყო ამოცანა, ჯერო ეს ტურნირი უნდა მოეგო. იშრომა, რავი, ყველანი იყო ამ საქმეში ჩართული, ყველანი ჩართულები იყვნენ, აბსოლუტურად თავისი ოჯახი, რა თქმა უნდა, ძალიან გვერდში უდგან მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ ოჯახის წევრების ძალიან დიდი გვერდში დგომა, ეს ფაქტიურად უკვე ძალიან დიდი პლუსი არის და მიაღწია იმას, რომ გახდა საქართველოს ჩემპიონი. ძალიან ძლიერი კონკურენცია ჰქონდა, მაგრამ საკმაოდ დამაჯერებლად გაიმარჯვა და მე მჯერა, რომ კიდე ბევრჯერ გაიმარჯვებს. ძალიან კარგი. რაც შეეხება უკვე ევროპის ჩემპიონატს, რომელო რამდენი შეხვედრის ჩატარება მოგიწია და ბოლო ვინ იყო, ვინც უკვე დაამარცხა და ბრინჯაოს მედლის პრიზიორიც გახდა? 4 შეხვედრა მომიწია, ბოლო იყო უკრაინელი, რომელსაც შეჭიდა. მოწინააღმდეგეები ზოგადად რამდენად, ანუ რთული იყო შენთვის, რამდენად ძლიერები იყვნენ, რამდენად მოგიწია ასე ვთქვათ მათ კონკურენციის გაწევა? მოწინააღმდეგეები ყველა ქვეყნიდან, ვინც იყვნენ, ყველა ქვეყნის ჩემპიონები იყვნენ და ამიტომ ძლიერი, ყველა ქვეყნის ძლიერი ბავშვები იყვნენ. რთული იყო მათთან ასპარეზობა? კი. ძალიან კარგი. გარდა რომელოსი, შენ სხვა მოსწავლეებსაც რომ გითხრა, მინდია რამდენად ასე ვთქვათ ხშირად იღებთ ასეთ ჩემპიონატებში, ტურნირებში მონაწილეობას და რამდენად აქტიურობს შენი გუნდი ამ კუთხით? რა ვიცი, მთელი წლის განმავლობაში ჩართული ვარ ყველა შეჯიბრზე, თითქმის ვიღებთ შეძლების დაგვარად, ჩვენი ფინანსური თუ რავი ეს საშუალებები რა თქმა უნდა არ არის ძალიან დიდი, ჩვენ რაიმეს მოიხსენებათ არ აქვს ძალიან დიდი ბიუჯეტი, მაგრამ შეძლების დაგვარად ვიღებთ მონაწილეობას ტურნირებზე და რომელ ტურნირებზეც არ მოგს დაფინანსება, ხშირად ჩვენი ხარჯებითაც მივდივართ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა თუ შეჯიბრზე არ გავიდა ბავშვი, ის ვერც საქართველოს მოიგებს მანამდე მოსამზადებელ ტურნირებზე და ვერც სხვა დამოწილებას საჭირო ამ ყველაფრისთვის და არიან ეხა ისეთი ბავშვები, რომლებსაც ძალიან დიდი მომავალი აქვს. რომეო მათთან ერთად ვარჯიშობდა, დღეს უკვე ეს ნაკრების წევრი არის და ყავს მეგობრები და ჩემი მოსწავლეები, რომლებიც მე მგონი რომ რომეოს კვალს გაიზიარებენ, როგორც რომეო მიყვება. მეორე წელს უკვე უწევთ მათ საქართველოზე ასპარეზობა, ასაკიდან გამომდინარე წელს ვერ მიიღეს მონაწილეობა, იმიტომ რომ მატარები იყვნენ და მომავალ წელს მაქვს ძალიან დიდი იმედები, მინიმუმ 3 პირველ ნომერს ველოდები საქართველოს მასშტაბით თავისუფალ ჭიდაობაშიც, იმიტომ რომ ძალიან წარმატებულად იღებენ ესენი საერთაშორისო და რესპუბლიკურ ტურნირებზე, გამოდიან თითქმის ყველა ტურნირზე დამაჯერებლად ასპარეზობენ რა. ანუ ბერძნულ რომაულ ჭიდაობაზე და თავისუფალ ჭიდაობაში ავარჯიშოთ, ხო? ამ შემთხვევაში ევროპის ჩემპიონატზე შენ აღნიშნე, რომ ზოგჯერ გიწევთ თქვენი ხარჯებით წასვლა ტურნირებზე და ჩემპიონატებზე, ზოგჯერ ამ შემთხვევაში როგორ მოხდა ევროპის ჩემპიონატზე თქვენი ხარჯებით მოგიწევთ წასვლა? თუ შესაძლოა საქართველოს ჩემპიონი ხდება ბავშვი, იგი ავტომატურად ხდება საქართველოს ნაკრების წევრი, ამას უზრუნველყოფს შემდეგ ჭიდაობის ეროვნული ფედერაცია და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგად მუშაობენ და მათი დამსახურება, რომ ესეთი ნაყოფიერი შედეგი არის რა. ფედერაცია აკეთებს ნაკრებს, ნაკრები შემდეგ სანამ ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონატი იქნება, მიყავთ მოსამზადებელი პერიოდი ჩაუტარდათ, ყავდათ შეკრებაზე წყალტუბოში, ბორჯომში, ბაკურიანში და ამის შემდეგ უკვე თვითონ ამას სახელმწიფო იღებს, ფედერაცია ამხარჯებს და აბსოლუტურად სერბეთში გამგზავრების ხარჯები თუ სხვადასხვა ის ხარჯები, რაც იქ იყო საჭირო, აბსოლუტურად დაფარა ჭიდაობის ეროვნული ფედერაცია და რა ვიცი, სასიხარულოა ისიც, რომ ეს ბავშვები შემდეგ უკვე პრიზიორები და ვინც შემდეგ გააკეთა, რაღაც მატერიალურ დახმარებასაც მიიღებენ ფედერაციისგან და სპორტის სამინისტროსგან და ეს უკვე ამათთვის ძალიან დიდი მოტივაციაა, ისე ვიტყოდი, პატარებისთვის.
ძალიან კარგი. პირველად მოგიწია ეს მასშტაბურ ჩემპიონატში მონაწილეობის მიღება უკვე საზღვარგარეთ, რომ თუ აქამდეც გქონდა კიდევ შესაძლებლობა. აქამდე არ მქონია ასეთი შესაძლებლობა. ახლა პირველად გავედი ევროპის ჩემპიონატში. და სხვა დროს საერთაშორისო და რესპუბლიკურ ტურნირებზე ვიღებდი მონაწილეობას. რას ნიშნავს შენთვის ეს გამარჯობა? რამდენად მნიშვნელოვანი უკვე შენი სამომავლო გეგმების განსახორციელებლად და შენი საქმიანობისათვის მომავალში? ეს კარგი, ძალიან კარგი მნიშვნელობა აქვს. ამას შემდგომში კიდე მსოფლიო ჩემპიონატზე დაბრუნება და კიდე მინდა რომ საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი კიდევ ერთხელ აღიარდა სხვა ქვეყნებში. ძალიან კარგი. ალბათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ძალიან აინტერესებს შენს შესახებ. რამდენი წელი, 6 წელი უბრალოდ როგორც მწვრთნელმა აღნიშნა, რაც ამ სპორტის ამ სახეობაში ხარ ჩართული. რატომ გაგიჩნდა სურვილი, რომ მოჭიდავე გამხდარიყავი და სპორტის ამ სახეობას გავყოლოდი? მომწონდა მოჭიდავობა, როდესაც უყურებდი სხვები როგორ ვარ, სხვები როგორ არჩევდნენ, მე მომინდა ამათთან ერთად ვარჩიშე გავაგრძელე შემდეგ. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებ რომელი, მედი მეკუთვნით რომ ჩემი გადაცემის სტუმარი კიდევ ბევრჯერ იქნება შენი წარმატებებით. ახლა კი მოდი ვისაუბროთ კიდევ ერთ სიახლეზე, კულტურულ საგანმანათლებლო და სპორტულ ცენტრზე, რომელიც შენი ინიციატივით გაიხსნა მედია სოფელ ზანავში. ამ ცენტრზე რო გითხრა, რამდენი ხანი ხნის განმავლობაში ასე ვთქვათ მიმდინარეობდა მშენებლობა, როგორ აშენდა, ვინ მიიღო მონაწილეობა, ვინ დაგეხმარა და ანუ ასე ვთქვათ შენს ამ სურვილს როგორ შეასხი ფრთები? მოკლედ ბავშვობაში უამრავჯერ მქონია ამ თემაზე უამრავ ჟურნალისტურ თუ ჟურნალისტებთან თუ გადაცემაში თუ რავი გაზეთში დაიწერა ჩემი ამ სურვილის შესახებ. ეს იყო ყველა იქიდან გამოწვეული, რომ მე ფაქტიურად როცა ვიზრდებოდი მქონდა მონაცემები სპორტული, მაგრამ არ იყო პირობები არანაირი ხადიგენის რამში მაშინ ჩემ დროს დარბაზზე ზედმეტი იყო საუბარი და ფაქტიურად დანგრეულ შენობაში გვიწევდა ვარჯიში და 8 კილომეტრს გამოვდივდი დღეში ფეხით, რომ ჩავსულიყავი და მე ვარჯიშა და როცა ვხედავდი იმ დროსაც, რომ ბავშვებს არანაირი საშუალება არ ქონდათ ვარჯიშათ ჩვენთან სოფელში კი არა და რაიონში ვაფშე და არ იყო აი ამის საშუალება და ამის იდეა მქონდა, მინდოდა სურვილი, რავი, ოცნებობდი და ოცნება იყო ეს ჩემი, რომ ეს გამეკეთებინა. შემდეგ გამოჩნდა რაღაც საშუალებები, რომელიც ჩემი იმედის გმირების გამარჯვების შემდეგ დაფინანსება საჩუქრად გადმომცა კომპანია დაგმა და სხვადასხვა კომპანიებმა, რის შედეგადაც გამიჩნდა სურვილი, რომ დამეწყო დარბაზის მშენებლობა, რადგან ელემენტარულად ეხა იმ ფარჩში რა სადაც ჩემს ოჯახში ბავშვებს ვავარჯიშებდი, ფიზიკურად შეუძლებელი იყო დიდი ჩემპიონების გაზრდა უკვე. ეს იყო მიიყვან იქამდე ბავშვს, რომ ის რაღაც წარმატებას მიაღწევს, მაგრამ უკვე დიდი ჩემპიონობისთვის მას პირობები ჭირდება რა და 12 წელ ლეიბზე შეუძლებელია რომ გახდეს დიდი ჩემპიონი ბავშვი. აქედან გამომდინარე ამაზე ზრუნვა და ფიქრი უკვე მქონდა რომ ვინდოდა გამეკეთებინა, მაგრამ არ ჩანდა თავიდან თითქოს და არაფერი, მაგრამ აი მართლა ესე არის რა, თუ რაღაც გული დგინდა ამაში დაუწმუნდი ცხოვრებაში, თუ რაღაცას აი მართლა მიზანს დაისახავდა, გული დგინდა, ყველაფერს მიაღწევ ადამიანი და მინდოდა რომ გამეკეთებინა. ეს უამრავ ადამიანთან მივედი, უამრავ ბიზნესმენთან, რავი ვინ არ შევაწუხე რომ ამ ყველაფერში ამ სასიკეთო საქმეში ჩაედო თავისი წვლილი. გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც მიიღო თავისი წვლილი ამ კეთილ საქმეში, სოფელმაც აიღო რაღაც ინიციატივა, იყვნენ ადამიანები, დავასახელე ვალერი ბუიღლიშვილი, რომელმა ადამიანმაც აგვეხმარა და ქალთა ასოციაცია, ვინც იყო ჩვენი ძირითადი სპონსორი და კიდევ ერთი მინდა აღნიშნო ადამიანი, რომელიც შესახებაც თქვის, რავი, ძალიან ბევრს ეხმარება ჩვენს რეგიონში, მაგრამ არ ჩანს ეს ადამიანი, აკო თვარწლები სახელს, აშოტ ბაბოიანი, სომეხი ბიზნესმენი, რომელიც იყო ჩამობძანებული ჩვენთან რაიონში და როცა გაიყვა ყველაფრის შესახებ, მასში მშენებლობა დაწყებული იყო უკვე, გამოთქვა სურვილი, რომ დაგხმარებოდა ამ სასიკეთო საქმეში ყველანაირი, აი რაღაც ფოტოც კი არ გადაუღია ჩვენთან, იმდენად დიდი სიყვარულით გააკეთა ამ ადამიანმა და რისთვისაც ყველა ამ ადამიანს, ქალთა საერთაშორისო ასოციაციას, ბატონი ვალერს, ბატონ აშოტ ბაბოიანს ყველას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის ის დასამახსოვრებელი წუთები, რომელიც არასოდეს დამავიწყდება, იმიტომ რომ იმდენად კრიტიკულ სიტუაციაში ვიყავი და ვფიქრობდი რომ სადმე შევა ისთან ხარ, რადგან დავიწყე და არ მინდოდა რომ გავჩერებულიყავი რა და
ახლა უკვე აღჭურულია ყველა ინვენტარი, რაც გჭირდებათ. კი, საბოლოოდ მივიყვანეთ უკვე ფინიში, ან თითქმის დასრულებული არის რაღაც პატარა დეტალები, რომლებსაც ნენელა გავაკეთებთ. უკვე ფუნქციონირებს ცენტრი, სადაც უკვე ბავშვები ვარჩიობენ, დაახლოებით 70 ბავშვი უკვე ვარჩიობს. ბერძნულ ბავშვსა და თავისუფალ ჭიდაობაში, სადაც ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე მინიმალური ინვენტარი შევიტანეთ, რაც გვქონდა. და უკვე ვფიქრობ, რომ უფრო გავფართოვდეთ, ასევე იქნება ეს ცენტრი არამარტო სპორტული და თვითონ არამედ კი, ანუ რას ისწავლიან კიდე ეს ცენტრი? ანუ ბავშვებს ზოგადი განათლების კუთხითაც ჩაუტარდებათ სხვადასხვა შემეცნებით საღამოებსაც მოუწყობთ ბავშვებს და ასევე ინგლისურსა და კომპიუტერში ექნებათ მათ გაკვეთილები, სადაც გამოცდილი და კარგი სპეციალისტები ჩაუტარებენ ამ გაკვეთილებს და სრულად უფასოდ იქნება ეს მათთვის. დიახ. ჭიდაობაში თავად იქნები მწვრთნელები და რაც შეეხება სხვა იგივე ინგლისურს და ასე შემდეგ პედაგოგები, რომ შეიძლება ვფიქრობთ უკვე ერთი კომპიუტერის კანდიდატი, ვინც არის ამის სპეციალისტი, ყავს და ინგლისურის მასწავლებელზე მიდის მოხალისეებზე საუბარი. ჩემი მეგობარი არის ლიკატორიკაშვილი, რომელმაც იპოვა რამდენიმე უცხოელი მოხალისე მასწავლებელი, რომლებიც ჩამოვიდნენ და თითქმის მთელი წელი უფასოდ ასწავლიან ამ ბავშვებს. და ინგლისურის მასწავლებლის პრობლემა ფაქტიურად უკვე გადაჭრილი არის და ის კომპიუტერების მასწავლებელიც კიდე არის უკვე საამოლაპარაკებები და თითქმის მიღწეულია ეს ყველაფერი, რაც საჭიროა, რომ იყოს მოსული ჩვენთან. გადაწყვეტილი არის ეს უკვე თითქმის და ახლა გჭირდება უბრალოდ ტექნიკა კომპიუტერული, რომელსაც შევიტანთ და რაღაც. დაახლოებით რამდენ ხანში მოხდება უკვე, როდესაც დაახლოებით თითქმის ერთ თვეში, არც კი უკვე ერთ თვეში ფუნქციონირებას დაიწყებს ეს ყველაფერი. კომპიუტერების ინგლისურის და ასე შემდეგ რუსულები არიან ბავშვებისთვის. დიახ, ჩვენ გიორგი გეგელიძემ უკვე წიგნებით ჩამოგვიტანა გახსნაზე საკმაოდ თითქმის. დიახ, დიახ, პატონო გიორგი ჩამოგვიტანა და რა ვისაც მას ძალიან დიდ მადლობას ვუხდით, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს ბავშვები თითქმის უკვე ყოველდღიურად მოდიან, ციგნები გააქვთ, კითხულობენ და ეს ძალიან ეხმარებათ მათ უკვე, რომ კლასგარეშე ლიტერატურაც გაეცნონ და რა ვიცი, ძალიან დიდი საქმე არის ეს რა. ჩემი აზრით, რაც გააკეთა ბატონი გიორგი კეკელიძემ და რასაც აკეთებს და აგრძელებს ეს ადამიანი და აღნიშნე, რომ შენ თავად დაუკავშირდი ამ პიროვნებებს, ბიზნესმენებს, რაღაც შენი ნაცნობების თუ საერთოდაც მოგწოდოთ, ნომალში თუ გაგრძელდება მათთან თანამშრომლობა, როცა უკვე დაიწყებს ცენტრი თავისუფლად ფუნქციონირებას და მუშაობას და თუ გაქვს რაიმე გეგმები რა სახით გააგრძელებ, ასე ვთქვათ, მათთან თანამშრომლობას, თუნდაც გიორგი კეკელიძესთან. გიორგი კეკელიძესთან არის მოლაპარაკებები და ჩვენ უკვე ერთი გუნდის წევრები ვართ. იყო მათგან საუბარი იმაზე, რომ გამხდარიყო მათი გუნდის წევრი და ერთად ვეკეთებინა ის სიკეთე, რასაც ემსახურება ეს ადამიანი და მე დიდი სიხარულით გამოვთქვით ახობა ამ ყველაფერს, რადგან არამარტო აქ, არამედ სხვადასხვა რეგიონებში, მთიან რეგიონებში განსაკუთრებით ჭირდება ესეთი ბიბლიოთეკები, როგორსაც ბატონი გიორგი აკეთებს და მოგეხსენებათ, მე არასამთავრობო ორგანიზაცია მოგვს და მინდა, რომ ამ ხრივაც ვიმუშაო და რაღაც პროექტები ავიღო, რომელიც შეუწყობს ხელს მთელი საქართველოს მასშტაბით მაღალმთიანი რეგიონების განვითარებას ამ კუთხით. ზოგადად ეს ცენტრი ადიგენის, მთელს ადიგენის მუნიციპალიტეტს თუ ვის მოერთვა? დიახ, რა თქმა უნდა, მთელი ადიგენის მუნიციპალიტეტის მასშტაბით, რადგან რაიონთან ახლოს არის, მისასვლელადაც მოასფალტებული არის გზა და ფაქტიურად 5-7 წუთში შეუძლიათ რაიონიდანაც ბავშვებს რომ მივიდნენ და მთელი რაიონისთვის. ეხლა ძალიან მოშორებით, რომელიც სოფლებს არის, კი, მიუწვდომელი არავისთვის არ არის, ყველასთვის ღიარი ეს კარი აბსოლუტურად, გამორჩევლად ზუსტად იმისთვის, რომ ადგენი მრავალეთნიკური და მრავალ სარწმუნოების მხრივ დატვირთული მხარე არის და ეს მოახდენს მათ გაერთიანებას და მეგობრებას და რა თქმა უნდა ეს კარგი იქნება და აღარ იქნება რაღაც გავლკვევლობები და პირიქით ბავშვებიდან რომ ერთმანეთთან მეგობრულად წამულენ, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი გაამართლებს და ძალიან დიდ შედეგს გამოიღებს, რომ ხალხაზე გიყოს ისეთი ჰარმონიული გარემო, როგორიც საჭირო არის ჩვენ ქვეყანაში. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. მე ჩვენი საერთოდ რო უკვე იწურება და მოდი ბოლოს გითხარით, ნაწილობრივ გითხარით ცენტრის სამომავლო გეგმებზე, ის რომ უკვე რომეო სოფლიო ჩემპიონატობისთვის ემზადება. კიდევ რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ, რას აპირებს თქვენი ცენტრი, ასევე თქვენ საქმიანობაში, სპორტში და ისიც რომ გითხრათ, თუ არის უკვე გარკვეული თარიღი, როდის ჩატარდება სოფლიო ჩემპიონატი? დიახ, მოკლედ ჩვენი ცენტრი აპირებს ამ კუთხით, ამ ეტაპზე რომ გააგრძელოს მუშაობა, ბავშვების განათლება, სპორტული მიღწევების ხელშეწყობა, რა თქმა უნდა, და პირველ ეტაპზე ეს გვექნება მიზნად. შემდეგ ვფიქრობთ უკვე, რომ სოციალურად დაუცველებსაც რაღაც პროექტები განვახორციელოთ, მე და ჩემმა გუნდმა, რომელიც
ფაქტიურად მეხმარებიან დააღნიშნო ბესო შენგელია, რომელიც ჩემი გუნდის წევრია, იმედის ქმირების გაერთიანება გავაკეთეთ, სადაც არიან იმედის ქმირები ჩართული, მარიამ ფერიანიძე, ლიკა ტორიკაშვილი, ახალგაზრდა იმედის ქმირები, ასევე დმანისში არის ერთ-ერთი ჯგუფი ვასკა ასლანიშვილის მეთაურობით, რომლებიც თითქმის დმანისში ძალიან დიდ და კარგ საქმეს აკეთებენ. და მოკლედ ეს ადამიანები ერთად ვაკეთებთ და ვფიქრობთ კიდევ უამრავ რაღაც ღონისძიებაზე, რაც ფაქტიურად ახალგაზრდებს გაუგვიძებს იმედს და აი მთისგან დაცლას. აი ფაქტიურად ჩვენ სოფელში უამრავი ახალგაზრდა არის წასული თბილისში რა, გადასულები არიან და ფაქტიურად სოფელში დაცლილი არის და ეს დაცლის პრობლემა არსებობს და ზუსტად ჩვენი არასამთავრობო სახელიც ეგ არის, ახალგაზრდები მთის განვითარებისთვის. ანუ ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი იმ ახალგაზრდებს, რომ დარჩნენ და თავის სოფლიდან, თუ სოფელი არ იქნა ძლიერი, ქალაქი ვერასოდეს იქნება ძლიერი. მე ესე ვფიქრობ და სოფლიდან უნდა იწყება ჩვენი ქვეყნის განვითარება რა. და რა ვიცი, ამ კუთხით რასაც შევძლებთ, რომ პროექტები განახორციელოთ იმ მომავალთაობას გვერდში დაუდგეთ და სოფლის მოსახლეობას, ფიქრობთ უკვე ამ ყველაფერზე რა. რაც შეეხება რომეოს, მე მინდა მას წარმატებები ვუსურვო. ის არის ძალიან პირველ რიგში კარგი ადამიანი, ჩემპიონობამდე რა თქმა უნდა იყო ადამიანი, რომელიც უყვართ ყველას, თავის მეგობრებს, და მე მჯერა რომ ის მანამ თავის დასახულ მიზანს არ მიაღწევს, არ შეწყვეტს შრომას, ვარჯის, და აუცილებლად მე პირობას ვდებ, როდესაც ჩატარდება მსოფლიოს ჩემპიონატი, ის უფრო უკეთესი სინჯის მედლით დაბრუნდება საქართველოში და გაახარებს მთელს ქვეყანას. ძალიან კარგი, მადლობა. წარმატებებს გისურვებთ მეც ორივეს, ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები მინდია შაინძე და რომეო ბერიძე იყვნენ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, წარმატებებს გისურვებთ და დავუშვიდობები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეუძლია სამხრეთის კარიბჭის ვებ გვერდზე SK News-ში. ჩვენ კი მომავალ კვირაში ახალი თემითა და ახალი სტუმრებით შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.